Avarda bicho, avarda. Не пришли, как мои. Но только, говорит, прошу, то говорю, раз гуакоч, здесь руарда аргую. Тот анге маргу столас. Да говорю, ходит. მე მგონი ეგ რაღაცად მიხარა. მე კარგად არის მოსაფიქრებელი და მე მგონი შეიძლება თვალე 10 საათი საერთოდ არ გავართ ალაპარაკო მაგაზე. რა შეიძლება მაგათ ალაპარაკო, ეგ სამი დღე ლაპარაკი, მე მგონი ეს ლაპარაკი და შეწყდეს და როგორც არიან ისე იყვნენ ჩაიხოთან თუ ჩაზახოთები არის. საქმე ის არის, მათ სასარგებლოდ არის ეს ნათქვამი, თორემ მე კი არ მაინტერესებს მაგის არც მოკვლა და არც ის როგორ იქნება. თუ უნდა და დაждდეს იქ სამთარი სათიოს, მაგრამ მე ვეუბნები რომ თუ არ მესვრით, კი გენაცვალე გაძლევს პირობას იმისას გარანტიას რომ არავისი ჩვენ არ გვაინტერესებს, მოკლა გადმობზანდი და დასტავიმ დადომა მიტრონოდი თუ ცელო მსახრამაზია. ახლა ჩემი მოსაზრება არის ესეთი რომ თქვენ აქ რო დგეხართ, ხო? უნდა გაამაგროთ თქვენი პოზიციები. იმიტომ რომ ჩემი მოსაზრება ეგეთი რომ იგით რომ მიდის ბათქალმუთკი და სროლა. ისინი ვარ გაჩერდნენ. ესენი იკრიბებიან ან ძალას იკრიბებიან. ან თქვენ აწამალი აკლიათ. ანგეთი აპირებენ რომ ჩვენ ცოტა მოდუნდეთ და მე რეგე და გადმოვიდეთ და გაიფათონ ამ სოფელში და მე მაგათ შეკრება იქნება ძალიან ძალიან და მაგათი გვისაქვია. გამდევნა. მაგენი კი არა, ვერავინ ვერ დაადგავს თავს და არ გეწუნოს და არც შენ გეუნები მე სად რამდენი რამი ხენი. ეს ყველა მე ვიცი რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ და რანაირად. იმიტომ რომ მე მინდა პირველ რიგში რო არ მოხდეს, მედრობასაც რა მიყვა. თუ არა და მაგას ის არ დაესიზმრებ, მაგირო ფიქრობ, კრუგო მალყა აქ მაგას შემორტყ. თუნდა დარჩეს ასე. თქვენ არაფერს ბოლო არა, მან უთხრა ეხლა ამას საქმეობა მიცემული პატიოსნორა. მაგასაც ეს ჯერა, მაინც ეშინია რომ ტანკებმა რო არ იმას გვიქნანა, გვესროლონა. ეს იქნება დარღვევა ჩვენი მოლაპარაკების და მან უთხრა გამორიცხულია და სწორედაც უთხრა რა. მაგრამ ეხლა იმას უკვირს აქ ბევრს აინტერესებს რაშია საქმე და მიდის იმას კი გონი ეს ბევრი იმიტომ რომ უნდა შეჭამა. მაგრამ იმიტომ აინტერესებს ხო ხედავთ აგერ ეხლა რამდენი ამონალი ჩამოვიტანეთ, რამდენი პატივტანკოვი იგენი ჩამოვიტანეთ, ნუ სავსე კედლები ნუ ყველა დირკაზე შევძვერით რა, ყველა დირკაზე პროვოდები დანაღმულისო. Ano. Sono stopit para. Dai-ți-a guire, că ne-a lăvit. Bă, rogul, bă. Șerte-mă, și...
თავია იქ რო გდია? არა. ეს სხვა თავია? აი აქედო, ეს. ვინა გადაგიტრიალე. არა, რაც გადაგიტრიალებს ძახა. წამო. წამ. ლაბერს ხედავენ ახლა. საიდან გუ? საგერ გადაკეტილია, სიდან გადაკეტილია, დასწავლია რა. დასწავლია. რა გამოვიდა კონტრა. ჩეჩენებს ადავადა. ეხლა მაყუჩი რიგდებიან, ეგენი და ეგავი. რო უნდა დავუდგა. გაცნეს ეგრე, იმაზე რომ აფხაზები არ მოდიან, ფერე დაუნიჭი და ეგენი მოდიან, ფერე დაუნიჭი და როგორი დასწა. ეს რა გქონია? წინა პოზიციებზე იბრძვით. აგერ უკვე რამდენი ხანია. თქვენი განწყობა გვაინტერესებს რა. მე რას გულისხმობ განწყობაში, ისეთ ხიარული განწყობა რო იქნება თავისთავად ამდენი ბიჭები დაიღუპენ, დაიჭრენ. საბრძოლო პოზიციებია და თავისთავად, რა თქმა უნდა. საბრძოლო განწყობას, აი თქვენ პირადულ განწყობას იმ მიმართულებით, რომ ეს საქმე, რასაც თქვენ ემსახურებით დღეს, საქართველოს რო ჭირდება. აი ამაზე იქნება ორი სიტყვა მეთქათ რა. განწყობა როგორ მოგახსენოთ? აი ძალიან ბევრი ბიჭები დაგვეღუპა და იმ პერიოდში, როდესაც ეს ბიჭები გამოგვეცავნენ ხელიდან და დავკარგეთ, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე წუთები იყო ჩვენთვის და ძალიან ტრაგედიული განცდები, რის გამოც წყობა შეიცვალა და ყველაფერი და ნუ პერიოდულად, როდესაც გადავდივარ წინა ხაზზე და უყურებთ იმ ბრძოლას, რომ მომატებას ვაკეთებთ იმ შეტევებიდან, ერის საკეთილდღეო და ვაგრძნობინებთ იმას, რომ არა ვართ ბოლო-ბოლო ისეთი უსურსური ხალხი, რომ ვერ დავიცვათ ჩვენიერი და ქართული მიწავინმეს გავატანოთ და ისინი ამ დროს მიდიან უკან და გვეცლებიან ხელიდან და ვხოცავთ, რა თქმა უნდა, სრულიად უფრო სამხიარულო და სასიამოვნო განწყობაა და ხასიათი გვეცვლება. ნამდვილად დასამატებელი არაფერია. საერთოდ ძალიან საწყენია რომ ამდენ კარგი ბიჭები დაგვეღუპნენ და დაგვეხოცნენ, მაგრამ ის სასიხარულო ამბავი რომ ჩვენ დღევანდელ დღეს უკვე მივახციეთ იმას რომ გამარჯვება ახლოა და ყველაფერი კეთილად დამთავრდება, ეს დიდად სასიხარულო და კარგი ამბავია. სადა ვიბრძანდებით? ბორჯომელი მოხალისეთ ვარ ჩამოსული. თუ შეიძლება მე რუსულად ვეთქვი. აი ჩვენ რო აი ბატონო გია რო თქვა ხო სულ первый-то, аэрооры бичи. Которые погибли 2 человека на ЛТЛБ. Это которые мы первые, которые вынесли первого, это, ну, как это, пленника взяли. На второго, короче, у нас когда погибли 2 человека. Лично я взял его в руки и прямо посадил в ЛТБ первого пленника.
И, как говорится, я не хочу, чтобы больше такое было, чтобы у нас смерти, чтобы больше не было. Я хочу, чтобы была только одна только дружба была бы между всеми народами. Это уже почти все надоело, если честно говорить. И воевать и автомат держать, применять пулю против человека, это грешно. Я не хочу, чтобы больше было войны. Пускай будет мир. Вы откуда? Тбилиси. Офицер. ანუ ბატონო გია მართალიბძან აქ ბევრი ისეთი ბიჭი არის ჩამოსული, რომელსაც ავტომატი პირველად შეერია ხელში, არასოდეს არ იცოდნენ არც გასულ არაფერი. მე პირადად გამოცდილება მაქვს მიღებული ავღანეთში. იქ მართალია ტყუილო მიიღო თუ მართალო მიიღო იქ მომიწიაო, მაგრამ აქ უკვე ჩემი მიწის და კი. და აქ კიდევ უკვე ჩემი მიწის გულისთვის ბრძოლობ. ნამდვილად ჩემი მიწის გულისთვის. რა შემეძლება ჩემი ძალით და ჩემი ღონით ყველაფერს გავაკეთებ. ისე რომ საქართველოს გამოვადგე ყველაფერს. თქვენ საიდან მზადდება? მე თბილისელი ვარ. საბრძოლო გამოცდილება საკმაოდ დიდი ქონიათ. აი ბიჭებს როგორ აწყობთ? თქვენს გარშემო ვინც იბრძვიან? მე მადლობელი ვარ ყველა ბიჭის იმიდან, რომ ყველა არის გული და სულით აქ. ყველას აქვს განწყობილება საბრძოლო ძალიან უმაღლეს დონეზე და ყველა ესე იგი ყველას ერთი ფიქრი აქვს, რომ გააკეთოს ის, როგორც საქართველოს სჭირდება. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველა ბიჭების. სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. შემიძლია ერთი თქვა, რომ ჩვენ ვიცავთ ჩვენ ქართულ მიწას და განწყობა ქართულია. მეტი არ შემიძლია არაფერი დავამატო. ვიცავთ ქართულ მიწას, რომელზედაც უნდა იცხოვროს ყველა ეროვნება, ვისაც სურს იცხოვროს ქართულ მიწაზე. და ვისაც ამის საშუალებაც აქვს და სურვილიც აქვს, მოვიდეს, დადგეს ჩვენს გვერდით და ააშენოს ეს ქართული მიწა, ქართული კერა, ქართული სახლი და დადგეს ჩვენს გვერდით. ეს ბრძოლა, რომელიც ესე იგი აც იყო და საერთოდ არ უნდა მოხდარიყო, მე მგონი სულშკარა დამთავრდება. და აუცილებელიც არის ალბათ. მალოთ. რუნახეთ ისეთები გვეუბნებიან, რომ სახში არ იციან და ეკრანზე ნუ გადაგვეღებთ. თქვენც ასე ხო გქონდა? ჩვენთან უკვე იციან სახში მართალია, მაგრამ მაინც მშობელი მაინც მშობელია და მშობელს ხომ იცით რა? განწყობა სულ სხვანაირია და ის ურჩევნია თავიშვილი გვერდზე ყავდეს. ვიდრე ისე. რა შემიძლია მეთქვა ახლა? აქ მიმდინარე ბრძოლებზე. ერთი ის გამოჩნდა, რომ აუცილებელია, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები ყოველთვის იდგეს იმ დონეზე და ისე განწყობილი, რომ ყველა აგრესორს გასცეს თავისი პასუხი. ყველა მტერს აბსოლუტურად შიგნიდან იქნება, გარედან იქნება თუ ვინც იქნება. ეს დაგვანახა ამან. დაგვანახა, რომ ჩვენი საზღვრები დაუცველია. რა ვიცი, ალბათ პირველ რიგში ამას უნდა მოევლოს. ხოლო რაც შეეხება აფხაზებსა და აფხაზეთს საერთოდ ქართულ მოსახლეობას და აფხაზ მოსახლეობას, ჩვენ ვიბრძით არა მარტო ჩვენი მოსახლეობისათვის, არამედ აფხაზებისათვის. იმიტომ რომ ჩვენ გადარჩენა, მაგათი გადარჩენაც არის. ოდითგანვე ერთად ვიცხოვრია და ალბათ ერთად უნდა ვიცხოვროთ. ვერ წავალთ, ვერც სამხარეს, ვერც მეორე მხარეს. იმიტომ რომ ჩვენი ტრადიციები და ჩვენი ფესვები ისე ერთმანეთთან გადაჯაჭვული, რომ არ არსებობს. ხოლო ის ხალხი, ვინც ურევს, არა, ვინც ზევიდან ურევს, ვისაც რაღაც პოლიტიკური ამბიციები აქვს, ვინც იბრძვის იმისათვის, რომ რაღაც ანუ საქართველოს მოსტაცოს, ვიღაც სხვას მიუერთოს და რაღაც ეს სულ ტყუილუბრალო ცდელობაა და არაფერი არ გამოვა ამისაგან. აი როგორც ატყობთ სიტუაციას და რაღაც ჩვენი საქმე მოგებულია და მოგებული იქნება რა, მესამწამს. ალბათ. დიდი მადლობა ღმერთი თქვენ. დაახლოებულია. ჩვენი პროფესორის ამიტომ ნახოთ იქ იყავი. გიროს ჯერ გაიგებენ რა. ეხლა სად იცი, აი რა იციან, სად ახარ? არ იციან არაფერი. სახში არ ახარ, სად ახარ? თბილისში გონი. რამდენი ხანია რაც ახარ? კვირანახევარი იქნება. ყოველ კაცო საერთოდ არა, საერთოდ კი არა, გავიდეთ, მაგრამ ისე რომ
ახლა აბა აკეთრა ძმურად მოდი რა აი მოყევით რა ეს ამბები რა თუ შეგიძლიათ ვაფერი ახლა ჩვენ რა იყო იცი გასულებული ვარ მაგრამ წედებში ეს მანქანა რო შემოვიდა და ვაფერი რა მე 21 მანქანა ხო ბიჭები დაიხოსა ის შემოვიდა მე მისახმარებლა და ის მეორე მინაზე აკეთე და უკვე იქ На первой машине, которую поехали, которую взяли первого мы пленного, который лежал вон там лежал. Первого пленного взяли, посадили в машину, отвезли обратно. Ехали мы уже за вторым пленным, который уже был уже бит, уже живой. Когда приехали, прямо подорвались миномине. Первая машина, которая подорвалась. После нее вторая потом машина подорвалась. МТЛБ, которые били два буржуйских парня, которые скончались. На месте прямо скончались, сгорели. Пойдемте покажем, где лежали. Взяли первого пленного с этой гором. ჩეჩენი იყო პირველი და მეორეც. მეორე ეგდო აი აქ. მესამე იქ უკვე მკვდარი იყო მანქანასთან პირდაპირ. აი ამის და მეორეს წამოსაყვანად მოდიოდით უკვე როდესაც აი ეს პირველი ამბავი მოხდა. შემდეგ უკვე ეს არაჩენი თქვენი პრინციპი როგორ მოხდა რა მოხდა. აი ამ ოჯახში ჩავდა. აი Вот это зашли вот он. Ты шеуды, ты дальше не будешь его. А ты меня хотели на генерал дадиуда. ხიდი არ ჩანს არა აქედან 200 მეტრად აქედან რა არის მანდა? პირველი დაჭერი რომელიც ამოყვანდა შეთან იმაში გადაიცვალა. ეს აფეთქდა აქ მინა? უბრალოდ ესრულის. ჩვენმა ბიჭებმა ესრულეს და დარჩა დაჭერილი რა და ჩავიდა ამაში.
ფენიარეთ. Frisida. Camera sua contro singolo fotografia ეხლა Обокрали, пускай обокрали, лишь бы мы это живые были. Что это такое? Контракт холод. Ничего не переживаешь. Ой-ой-ой, как не переживать? Лучше бы мы уехали бы в Грецию. Лучше бы, брат мой уехал, все уехали, я продать не можем никому. Здесь было лучше, чем в Греции. Вот потому Нет, я тогда и встал глаза на бы пешие. лучше не видели вот эти ужасы. Лучше бы глаза не видели. აქ მეზობელია კიდე რუსის ტალია კიდე. ეს არ გასულა არსად, აქ იყო ყოველთვის. ამ პრობლემის დროს იყო და იყო სულ საერთოდ არ გასულა აქ და? არსად არ გასულა, ყოველთვის იყო აქ. თქვენ ამდენი ხანი არ გქონდა? მე ერთი კვირა რაც აი პირველი შეტაკება რო იყო, მეორე შეტაკება კიდე მარტო დარში სახლში ვიყავი მარტო. მე 8 საათი გავედი და წავედი ცოტა რომ მიწნარდა. იმის შემდეგ არ მოვსულ ვარ გუშინ წინ 1 საათით მოვედი და მე დავინახე რომ ყველაფერი დამტვრებული იყო, წავედი შემიშინდა. გუშინ მოვედი კიდე. ყველაფერი გაუჩანაგებია, ყველაფერი წაუღია. Си коментирал куда смогу варси катрин будет это. Варси катрин это. Акруг атишева да гамес рцаида. Но при том привет, когда уехала, никому не И была пробовать при том, что у меня прям мокиды гуляли, то все арфлетовки, там я сказала, что рамаси гипатиамески. Рамази მიეცნა ყველაფერი მე მეორე დღეს მოვედი ყველაფერი წაღებული.
ჯანდაბა სოღმშვიდობა იქნეს და არაფერს თავია ყველაფერი წაიღო და უფროსი ბიჭის ისა მოთახები აიწეს. შიშის ფერს არიან. Televizorii că audio.
ფაქტები რომ ჩამოსული ჩეჩნები და ისინი უკვე დაჭერილები ვინც არიან გულიფშის რაიონში, აი იქით გაგრის მხარეს, იმათ ყველას ჩაწერა აქვს აფხაზური. აქაური ჩაწერა აქვს. უკვე აქვს აქაური ჩაწერა? უკვე ჩაწერა აქვს აქაური. ემზადებოდნენ წინასწარ რომ ამ კავშირშენია კოთხში ბუნებრივია კარგია. ფაქტურად ეგენი ბრძოლობენ, მაგრამ ეხლა არის მონაცემები რომ მაგათაც უკვე ხელში ამოუვიდათ რომ თვითონ ჩამოდიან ბრძოლობენ და აფხაზები კიდე არ აჩანან. იმიტომ ეს აფხაზების ინტერესში არ არის, ეს რო იყოს აფხაზები იქნებოდნენ. გასაგები. ნუ ახლა თუ დღეს საღამოთი გადაიცემა თქვენი ეს საუბარი და ალბათ ბევრი კიდევ ერთხელ ჩაუფიქრდება თქვენს ნათქვამს რომ ესე იგი აფხაზებს და ქართველებს ამ შემთხვევაში გასაყოფი არაფერი არ აქვს. აგაშინა ღმერთო. დიდი მადლობა. რაც შეეხება ხიდს, მე წაგიყოთ ეხლა იგზევი. იქიდან ძალიან კარგად მოჩანს ის ხიდი და გაჩვენეთ საიდან ისვრიან და ისროდნენ უბრალოდ ერთი პერიოდი, ეხლა უკვე აღარ ისვრიან. იქ ნაწილობრივ დანგრეული არის აქ ტექნიკა. და იმ საცოცხლე წერტილებს ვანადგურებთ. ესევით ავიდეთ და იქ ჩვენი პოსტები არის და გაჩვენებთ. ხიდი დაგანახეთ. დიდი მადლობა. ერთი წუთი გააჩერი, ერთი წუთი. დავიდეთ ბატონებია და პულიმეტი. დასტიკად იყო დასახიჩერებული, ბორჯომელები იყვნენ ბიჭები. როლი ბრიგადის მეთაური, თბილისის ბრიგადის მეთაური. ცოტა აქეთ მოდი რა შენ აქეთ შემოდი. კი ბატონო, ესე იგი ყველა საგვაქვს საბრძოლო განწყობილება, იმიტომ რომ ყველას უყურთ თავისი მამული და საქართველოს ერთია. ჩვენ სხვა ქვეყანა არ აქვს. ეგ არის ჩვენი სამშობლო და ჩვენ არავის არ მიცეთ არც ერთ მიწის წყალს არავის არ დაუთმობთ. ყოველთვის ვიდგებით საქართველოს სადარაჯოზე, იარაღით ხელში, როგორც აიღლა ჩვენ ხედავთ, თქვენ ხედავთ ახლა ეს ბიჭებს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ საქართველოს დავიცოთ გარეშე მტრისაგან. სტეფანი არა? კი ბატონო. სტეფანი. მოდი ახლა მეგობრულად და ძმურად. თქვენ ქართველი არ ხართ, ხო? სომეხი ხართ. აი ავტომატით გახართ ახლა და იცავთ საქართველოს ასე უნდა ვთქვათ, იცავთ საქართველოს, არა? ბევრი არის თქვენთან ასეთი? აი აქ სოხუმში რომელი? არიან ბიჭები. არიან ჩვენაც არიან. თეთრატივში არიან ბიჭები, სომხები. რა ვიცი რა გითხრათ, მე ოფიცერი კაცი ვარ. საქართველოსთვის პიცი მაქვს მიღებული. ჩემ დავალებას ვასრულებ აქ. საქართველოში ხარ დაბადებული? საქართველოში ვარ, თბილისში ვარ დაბადებული. კი. თბილისში დავიბადე და გავიზარდე. ეს ჩემი რა ვიცი სამშობლოა. ამის გულისთვის და
დიდი სურვილით აქ ჩამოსული ვარ და ჩემდავალეს ვასრულებ. სხვა რამე და რა ვიცი რა გითხრიდე. თავარი ეგ არის, მეტი არაფერი, აგერ შემოგვიყვეს. თქვენ? მეც თბილისიდან ვარ. ქართველი ვარ. ალიგა ვარ ალბათ. რაც შეეხება განწყობას, რასაც დავალებას გვაძლევენ, ვიპალნაემ იმპერია ვიპალნაემ. План перевыполняем. დავალების გარეშე. არის სული მამული შვილური, რომელსაც არ ჭირდება, რო არ გქონდეს ეგრეთი სული აქ საერთოდ არ ვიქნებოდი. მე აქ რო წამოვედი, მე მუშაობდი წვრთნელად და ვიყავი ძალიან კარგად. მივატოვე ეს ჩემი სპორტის ამბავი და წამოვედი აქ. ამოვდე კი გია თორაძეს გვერდში. სამშობლოს ახლა ეს ჭირდება და რა სპორტსმენი ხარ? დიახ, საქართველოს ნაკრებში ვიყავი 9 წელიწადი ატლეტიკურ დამვარჯიშში. აი ახლა საქართველოსთვის ესაა უფრო საჭირო და ნამდვილად ავტომატით ხავს. ნამდვილად. დიდი მადლობა. თქვენ? როგორც შემამხანაგებს მეც ისევე განწყობა მაქვს საბრძოლო. მინდა რომ ჩემი საქართველო იყოს ერთიანი, ამის გულისად ვარ ჩამოსულები და მე მგონია რომ არ ნაბის უკან არ გადავდგამთ და ბოლომდე უკანასკნელ დრომდე ვიქნებით აქ, სანამ ეს ყველაფერი არ მოგვარდება. იქნება მშვიდობიანი იმით, მაგრამ იქნება ბრძოლით, ამას შევშეს. აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მაინც უკან არ დავიხებთ. კეთილი, დიდი მადლობა. შვილი. თბილისელი, სხვა რა თქვა? მოხალიც. უпроси ლეიტენანტი ვართანოვი, ბატონის მეთაურის მოადგილე. თბილისელი. 100 მეთაური ალიკა აბულაძე თბილისელი. კადრი. ბატალიონის შტაბის უпроси ლეიტენანტი ჭიგაიძე მალხაზი. ჩილბურჯანაძე. პირველი ბრიგადის სამედიცინო სამსახურის უფროსი. ბატონ არჩილ. ახლა შეიძლება
გავერთიანდეთ და კიდევ ერთხელ გავერთიანდეთ. აქედან რომ წავალ, რომ მივალ ჩვენს კარმიდანოში, მე როდესაც დავიწყე თავიდან აისე, შევქმნათ რაზმები თავდაცვისა, შევქმნათ ჯგუფები, გამოვიყენოთ ყველა საშუალებები და გამოვიდგეთ ხარში ოფიციალურ სტრუქტურებს. იარაღი მინდა, იარაღი! გამოვლებო, ყველაფერი გექნება. აი ისიც გამოვიყენოთ, იბლაშვილ უფრო მძლავრი იქნება. სიკულოს ეს ჩვენ მოვმართეთ სიტყვით და კიდე მინდა 2000 გითხრათ რომ სადაც საქართველოა იქ საქართველოს ქრისტიანული მართლმადიდებელი ეკლესია არის სადაც ქართველი ხალხია იქ საქართველოს ეკლესია და მისი საყურება არის ჩვენთან არის ხუმარხაზეთის ეპარქია ჩვენთან არის სრულიად საქართველოს ეკლესია ჩვენთან არის ჩვენი ლოცვა და მარჯვენა თუ კი საჭირო იქნება იარაღით ხელში ჩვენთან არის ჩვენი ლოცვა ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველოს ღმერთმა დალოცოს სრულიად ქართველი ხალხი და ყველა ის ხალხი ვინც საქართველოში ცხოვრობს და გულით საქართველოს უყვარს ღმერთმა დალოცოს ერთიანი საქართველო და ღმერთმა დალოცოს დღეს საქართველოს ხელმძღვანელობა მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგიწოდებს, ხომ 11 ოქტომბერს ერთსულოვნად მივიდეთ და ხმამილჩეთ მათ, ვინც ღირსეული შვილებია ჩვენი საქართველოს. მეგობრებო, აუცილებელია. ალაპარაკო, რომ აფხაზეთში სუფევს დაბნეულობა, რომ აფხაზეთის მოსახლეობა შეფხულია ჯიშით, არა. ავირჩევ ჩვენს მმართველობით ორგანოებს. დიახ, 300 კაციანი ჯგუფი ჩვენ ჩამოყალიბებული გვაქვს. მაგრამ აი იარაღი არ გვაქვს და აი ამიტომ გაჩერებული ვართ. მივაგზავნეთ ერთი კვირის წინ ორი კაცი, თამაშ კადუ არის კომისარი იყო, აფხაზეთის კომისარი იყო, პოლკოვნიკი კაცია, გამოცდილი კაცია, მივავლენეთ თბილისში. მაგრამ უეცრად დავა შეიძნა და ოპერაცია გაუკეთებიათ, მაშინ ბატონი შავარდნაძე ბრანდებოდა. არა, ახლა შემპირდა რომ მე მოგზავნითო კომისარიატში და იქ გავარკვევთ ყველაფერსო და მივავლენეთ მაშინ შავარდნაძესთან, მაგრამ შავარდნაძე მაშინ წასულიყო გაირო. მზადა ვარ 300 კაციანი ჯგუფი მზად ვარ. და ყველა ახლა აუცილებლად 40 წლის ზევით 50 წლამდე მე მგონი სხვაზე ნაკლების როლა არ შეგვიძლია და სხვაზე ნაკლებად არ შეგვიძლია არ ძალა შეგვიძლია 62 წლის კაცი ვარ საბოთი ვარ მე რა თქმა უნდა 62 წლის კაცი ვარ მომენტი იარაღოთ რა თქმა უნდა მომენტი იარაღი მე წავა პენსიონერი კაცი ვარ თავს არ დავდოგავ ვაიყვანი საკამერაცებს საზამურებ და ბატონი პოლკოვნიკი თამაზი ავირჩიეთ ჭყაბოა ეს იყო აქ აფხაზეთში კომისარი და რაღაც სასწაულად გააძევეს აქედან აფხაზებმა გააძევეს და დღეს ის მოვიწვიეთ ჩვენ და ჩვენ ჯგუფის ხელმძღვანელად დავნიშნეთ მაგრამ ახლა უეცრად ავად გახდა და ოპერაცია ჭყადოა თამაზი
პოლკოვნიკი ჭკადო. ნუში მეჭიბრება. მეცემ წავს თქვენ რო გწავთ. ყველაზე მეტად მეცემ მონია რომ მე მიყვარს. მე უფრო მეტი არ უნდა დავიცვათ ჩემი წოჩვილი ჩანტირე კაცი ვარ. ვიცი სრო და ყველაფერი რა თუნდა ავტომატი. საჩამოსვი და სადაკაურ ხალხს. შესაძლოა გამოსასწორ ყველაფერი. ეხლა ამბობს რა ის ეცექვსი წაიბოს. ბაბადიე. თუ თქვენ ეს ტელევიზიისათვის გინდა? მე ერთ რაღაცას დავუმატებდი. არც ერთმა ადგილობრივმა ხალხმა აფხაზების წინააღმდეგ ჩვენ ღიარაღი არ ავიდა. მაგრამ გადამფრიელები რომ მოვიდნენ, მაშინ მე ნაჯახსაც ავიღებ თოხსაც. რაც რამე მაქვს, მე არავის არ დავაჩაგვრინებ ჩემს, არავის არ დავაჩაგვრინებ. სისხლი. აი ამიტომ გთხოვთ, რომ ეს გადასცეთ, რომ ჩვენ მზად ვართ და ჩვენ ძალავ ყოფნით. მაგრამ საუბედუროდ ისეთი გახდა, ისეთი ამბავი გახდა, რომ მე ну მართალია ალალ ტყუანის გარჩევა მე მოხდება, მაგრამ ბევრს დაურიგდა იარაღი, ისეთი რომ მარადიორებს. დიახ, მაგრამ უმათქვევინებ ყველაფერს, მაგრამ არასწორ ხალხს დაურიგდათ ეს. კი ბატონო, ნამდვილად. უკმაყოფილო ვართ ამაზე და ის ნაღდი ხალხი შემართებით რო არის და გულით და გრძნობით რო ემსახურება ალალ მართალად, ისინი ქედავჭით ის. კი ბატონო. კი ბატონო, მე ვიყიდე იარაღი, მაგრამ მე მანქანა გავყიდე, ყველა მართალია ვიცი. არა მაგრამ პენსიონერი კაცი ვარ, ყველა შეიძენდა ეთქვას, კაცო. ბავშვებს დაურიგა, მე ვეუბნეოდი, კაცო. ჩემო რა გინდა, კაცო, რა თქვია ბავშვი ჩემზე უკეთესია, მე ვეწყინება ახალგაზრდა, კაცო. მე სამხედრო გამოვიარე. მე ხუთწელიწადი გავიარე სამხედრო მოვალობა მოვისურვები. მე სხვაური ვიყავი, ვიცი, პუშკა ისტროლა და ყველაფერი, ტანკი არ ვიცი მარტო. ტანკი გეკაცია, შენ. მე ვარ, აწერის ვარ, მე. შენ ხარ აწერის. ყველა ტანკის მე სამხედრო კომისარიატში მოგდადი და მე რომელსაც მითხარა, აგერა ტანკის. რასაც ვიქნა შუაშია. რასაც კომისარიატში ვიქნები და ხო ხარ. კი კაცო. შეგიძლება ყველა წევიყვან, ტანკი გერა თვითონაც გეძიყვან. არაფერის უფლობას რო არ გვაძლევენ. როგორც სადა იარაღ რამდენი ბიჭები დადიან სოხუმში და სად მივიდნენ? არაფერი არა. არ გვინდა ვიღაცა შევაწუხოთ მოყვანილი კაცი, როცა ჩვენ ადგილობრივი ბიჭები, შენიერ კაი ბიჭები ყავს. შენიერ კარგად დაგვიცავთ. ის არა, არის დიდარი მსხვერპლი. აჩვენეთ შვილობიან მოსახლეობაში. ერთმანეთი გზაათასობით სასკარი, ხეთურად აწამეთ და დაგხვიდეთ საქართველოს გადავიარეთ. აჩვენეთ ფაქტები და დაწყვეტილება. აგრაცი დაზიანებულმა, რომლებმაც ჩაიდინეს დანაშაული კატეგორიების წინაშე, დიალოგისა და მოლაპარაკების სცენაზე საუბარი არ შეიძლება. ქართველო, დროა გონს მორებობს და ბოლოს გამარჯვებს ერთობარი. დროა საკადრისი პასუხი გაცეს ყველა იმ ფაქტს, ვისაც საქართველოს დასამარება განუძრახა. მოვლენები ძალოთქულიდან გამომდინარე, სადაც ჩრდილოეთ კავკასიელ ტერორისტთა სისხლიანი აქცია ქალაქ გაგრაში შეფასდეს როგორც კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაული. მეორე, დაუყოვნებლივ მაგისტრატის სისტემის სამართლის საქმე ამ ადამიანური აქციის ორგანიზატორების მიმართ ვლადისლავ არტემოვსკის დროებითი მმართველობის ორგანო. მეხუთე, შეწყდეს ყოველგვარი მოლაპარაკება ვლადისლავ არტემოვსკის სისხლიან ხროვასთან. აუცილებლად ორგანიზაცია. არაფერი მოლაპარაკება.
Sahne mit einem Kammer von der Leute, die
მოსახლეობას გადასცეს ქართველთა აშობის სახით. ამრიგად მტრის პირველი მიზანია ქართველთა გენოციდი. ძმებოდადებო, ვირფასოს უგრძელებო, ტალენტიანებო, სენაკენებო, ხორბელებო, მართულენებო, ცხოვრებო, ჩვენი ხსნა ყოველ ჩვენს ერთიანობაში ასუთა გავიგოთ ყველა. ისტორია მოსწონია, რომ მართლა ეროვნული ერთიანობის სამთო იდეა დავაკეთოთ. დამდგარ საქართველოს დასაცავად ერთობლივად და გამარჯვება ჩვენი იქნება. ღმერთი იყო ჩვენი ფარველი. ამის ხალხი აგრიგატალ ძალარო სოხუმში რამდენი ათასი კოპიარზებო და ყველასვარსო ამდია ხალისრანი მეგობრებო არავინ ძირითი ჯაიამობსანა ეხლავე შევხსნათ ლაშქარი ერთმანეთის კვერდიცილო და ჩვენ წარიმერას ზეგუგება მენიდა უთხრა ბატონ დიაკარაშვილს რომ მალუნდა შეესრულოს თავის სიტყვა ადრე ბრძალა რომ არ გაეცხრება ყველა გამოცდილებას ამავე დაესრულა შეესრულა ზუგდიდელი კაცი ვარ და ჩემი ზუგდიდი ხელი ქართლის ქალაქის პირჩემდია იმ ერთი უბრალო დურბის ოჯახიდან სამი მწერალი გამოვედის და მე არ ვჯანა არ მინდა მჯეროდეს ჩემი სამეგრელო თავისი შეუპოვრობით თავისი კაცობით მამული შვილობით ჩანსკვეთი გავადადგება ის ორი შემოგვიმა ის დიდი ჯარინა ენერგია ყველას გასწევს 89 ექსპერტი ივლისი როცა აგერ ახალში შევიდნენ ფერიცევი და პრეზიდენტი მე ვფიქრობ რომ საქართველოს მეთაური სამი დღეა ჩვენ გვერდით და ყველა ერთად იმ საჭიროებო საკითხებზე და რას უნდა მოელოდე იმ ხალხისგან, როცა სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარის თვითმფრინავს უკან მისდევენ, რომ ჩამოართვენ და იგელებს საქართველოს. მე ვიტყვი, მოგიწოდეთ თქვენ ყველანი ერთად დავჯერთ, გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა, გადავარჩინოთ ჩვენი ოჯახები სირცხვილისაგან, გადავარჩინოთ ერთიანი დიდი საქართველო. მე ვიტყვი, როგორც არასდროს ჩვენ ყველანი პირას უნდა მივიდეთ ხმარინცად. ამ ძალაში ჩვენ გავივარდეთ მინდა ვიყოთ გამარჯვებული ერთად.
რეგულარულად მოდის ენაზე. ეროცა ვამბობ გარნოს პროფიტა თანამემამულენი ერთი. ნესებელვაში ვყავ. წლების განმავლობაში ცხოვრობენ მას დაროსი მიწაზე. საქართველოში და მათ მითხრეს, რომ ქართველი ხალხი საქართველოს ხელისუფლება ისე იცავს რუსი მოქალაქეების ინტერესებს, როგორც ქართველებისა. რომ მათ არ სჭირდება სხვა სახელმწიფოთა დახმარება და სხვა ჯარების შემოსვლა იმისათვის, რომ რუსი მოქალაქეობის ინტერესები დაიცვა. მე მივახავ ასევე ბერძნებს, ვინც არ გამოსადეს ხოლმე. და ერთი რამ მინდა ვთქვა. ეროვნულენს უძველესი ქართული მუზიკა გადასვენ მრავალი ხალხი ცხოვრობს საუკუნეთა განმავლობაში. მე ისიც მინდა ვთქვა. სეპარატიზმი ვერ გაიმართლა. ექსტრემიზმი ვერ გაიმართლა. ვისაც უნდა ამ ის ნაბოლარ მიწაზე ცხოვრება ჩვენთან ერთად ზმურა და მეგობრობა იცხოვრობს. მე ვაძლევ ირონების თავისუფლების, მოქალაქის უფლებათა შეუახლოვების, სწავლის და შრომის უფლების სრულ გარანტიას, ზმობის და მეგობრობის გარანტიას. მართლა ღვთიურ მიწაზე, ვისაც გამოყოფა გნება, ვისაც სხვაგან გნება წაბრძანება, მიწა ეს ქართულია. თქვენ წაბრძანდით, სადაც გნება და ჩვენ გზას დაგილოცავთ. მაგრამ ეს ეხლა ბევრს ლაპარაკობ. აი გუგამთაში რომ ერთი ჯგუფია აფხაზთა ხელმძღვანელების. რომ ქართველი ჯარი შემოვიდა, აფხაზეთის ოკუპაცია მოხდა. ბატონებო, მე მითხარი, საერთაშორისო სამართლის რომელი ნორმა, რომელი დებულება უგზალავს სახელმწიფოს და ამ სახელმწიფოს მთავრობას თავისი ქვეყნის ფარგლებში, თავისი ქვეყნის ტერიტორიაზე გადაადგილოს ერთი ადგილიდან მეორეს თავისი ჯარი. არ არსებობს ასეთი ნორმა საერთაშორისო სამართალში. არც იქნება ეს. საქართველოს ჯარი თუ საქართველოს ყოფნა უწერია, ჩვენ სიცოცხლე ვიწერია და ეს ასე იქნება, ჩვენ ვიცოცხლე, ჩვენ ვიარსებებ, ჩვენ გვეხნება აყვავებული ქვეყანა, ჩვენ რა თქმა უნდა გვეყოლება არმია, გვეყოლება ჯარი და ეს ჯარი განლაგდება იქ, სადაც საჭიროა საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებისათვის. ამას ყველა შეეგვიყვება და ამ ჯარში იმსახურებენ, რა თქმა უნდა ქართველები, რა თქმა უნდა აფხაზები, რუსები, სომხები, ყველა ვინც კეთილი ნებით არის აქ ჩამოსული, ვინც კეთილი ნებით, ვისაც კეთილი ნებით უნდა იცხოვროს, იშრომოს და იზმოს ჩვენთან ერთად. ეს ასე იქნება. ამ ორი დღის წინ მოხდა საშინელი რამ, რომელიც ალბათ როგორც უმძიმესი მოვლენაც ეშოვა ჩვენი სახელმწიფოს ისტორიაში. მე მიჭირს ამის თქმა, იმიტომ რომ სახელმწიფოს მეთაური ვარ ორ შემთხვევაში 11 ოქტომბრამდე და მე ამას არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ჩვენ მოგვაწყვეტს.
მე უნდა გითხრათ, რომ მე და ჩემი მეგობრები, ჩვენ პატიოსანი ხალხი ვარ. და ჩვენ ჯეროდა იმ მოლაპარაკებისა, რომელიც გაიმართა მოსკოვში. მე ვიცი თქვენ როგორ მიესალმეთ იმ 3 სექტემბრის ხელშეკრულებას და საქართველოს მიესალმა იმ ხელშეკრულებას, იმიტომ რომ ის მართალი სიტყვებითაა შედგენილი და დაწერილი. და ჩვენ ვენდეთ პრეზიდენტ ელცინს. მაგრამ მისმა ზოგიერთმა წარმომადგენლებმა მე მინდა თქვენ ისე გაიგოთ, როგორც მე ამას ვამბობ. არ გააკეთა ის, რაც უნდა გააკეთებინა. სოჩაში, ადლერში, სოფლში მინდავრობდა მოლაპარაკება. ხელი მოაწერეს დოკუმენტებს. დადგინდა უცხოელ მოთარაშეთა გაყვანის ვადები. ჯერ 15 სექტემბერი. მერე 25 სექტემბერი. მერე 1 ოქტომბერი. და თურმე ამ ხნის განმავლობაში მზადდებოდა ის მუხანათური და გამყიდველური აქცია, ის უბედურება, რაც გაგრაში დატრიალდა. ამას ეს არავის არ შერჩება. ეს არავის არ შერჩება. მე გუშინ შევხვდი დათიაქში, ესექციაში. იმ დადარგულ ხალხს, ქალებს, ბავშვებს, მოხუცებს, ვაჟკაცებს და ქალებმა მითხრეს, შემცრა და შემაწუნა. თუ საჭიროა, ერთმა ქალმა თქვა, მე 2 შვილი მყავს. და 2 შვილის მომიკლა, მაგრამ მომეცით იარაღი. მე უნდა წავიდე და მე უნდა დაუბრუნო გაგრა საქართველოს. ასია განწყობილი დღეს ყველა. გაგრა იყო, არის და იქნება საქართველოს ჭიშკარი, ქართული მიწა და მე მჯერა რომ ჩვენ ყველანი ამ უახლოეს ხანებში აღვადგენთ სამართლიანობას. ეს იმ ვაჟკაცების, იმ ქალების, იმ ბავშვების დაჭრილების, ამ ყოფების სოვნისათვის აუცილებელი, რომლებიც დაეცენ ამ მადლიან მიწაზე. ეს ასე იქნება. მე სრემლებამდე ამაღელვა აქ სიტყვებმა ჩემ წინ რომ გამოვიდნენ ორატორები, რომლებაც აქედან ამ მოედნიდან სამეგრელოს მიმართეს. რამ გაყო? სოხუმი და ზუგდიდი, სოხუმი და თბილისი, სოხუმი და წალენჯიხა. აქ კარგად რო გამოიკითხოთ, ყველანი ნათესავები ვარ. ერთი სისხლია, ერთი ხორცია. მე უერთებ იმ მოწოდებას, რომელიც აქ გაისმა. მე არ ვჯერა, ვერ დავიჯერებ, რომ სამეგრელოში გადა ერთი რაღაც რამდენიმე ათეული კაცისა, ვინმეს წარმოედგინოს სამეგრელო საქართველოს გარეშე. ეს არ შეიძლება. საქართველოს წინაშე სამეგრელოს ისე როგორც გახელს, ისე როგორც ქართლს და სხვა ჩვენს კუთხეებს ისტორიული დამსახურება აქვს. ასე იყო. საქართველო იყო ერთიანი, სამეგრელო იყო ერთიანი, მთლიანი საქართველოს შემადგენელი ნაწილი. ასე იყო და ასე იქნება. და კიდევ ერთი, მე მადლობელი ვარ თქვენი. აი, გულხურვალე რეაქციის გამო, რაც მე აქ შევიგრძელი. როცა ორატორები ლაპარაკობდნენ არჩევნებზე.
არჩევნები ერთ კაცს არ სჭირდება. თქვენ ისით კარგად. ჩემი გაკვირვება ეს აპატიეთ რასო ლაბარაკო. არც თანამდებობებით, არც გები და დიდები, არც ლაზღვანგინები. აღარ შეიძლება, აღარ ტერორი. ამასაც შეჩეული ვარ. და ჩემი ნერვები ამისთვისაც ზახარ. ნურა აი მაშია. გაყვანა 85 კაცი გაიყვა. ოდა ვიტუმე გაიყვანდა ქართული ჯარი გავიდეს. ნათი არ გაიყვანა. არც მათ გაიყვანა, არც ჩვენ გაიყვანა. ეს უკვე ის არის. იცავი და თავისას არის. მე ის კი არა ვარ ახლა მე გამოაცხადა პასუხისმგებლობა უნდა ვიგისო ამაზე რა. უნდა გამოაცხადო მობილიზაცია, თორემ დაღუპულია. გეუბნებით თუ გავიგეთ 100.000 200.000 კაცი დაჟლედან ერთმანეთს ქუჩაში და ერთმანეთს დაჭამენ. როგორ კაცი რო მოშივდება და გამწარდება, მე იმას ვინ მართავს. ეს ის 40.000-ია, რა ჩავაცვალ? რა იარაღისა და 40.000 იარაღი არის. ჩვენ რო დავიწყოთ მაშინ ზათ იყო 40.000 კაცი. აბა 250.000 ჩვენ დავიღოთ ახლა. არ უნდა დაიღუპო. ვიღუპებით. ჯო ხალხი აქ რო შემოვიდეს ის 9 მილიონი კაცი საწაიღო რას უნდა? მორალურად ერთხელ და საბოლოოდ გადაწყვეტა აფხაზეთის პრობლემა 250.000 კაცი რო ვარ ჩვენ თვითონ გამოაცხადოთ და რაღაც სხვაგან ვერთ მაშინ. გამოაცხადოთ ვიცი რა არის მოდი რა ჩვენ გამოაცხადოთ მაგრამ სადა აქ ბლოკირებულია რას გამოაცხადებ? აქ ბლოკირებულია ტელევიზიები და ყველაფერი. მოგვიტანონ გინდა ყველაფერი. ანუ მობილიზაცია ხო გამოცა 40.000 შეესრულდა ჯაშლობა რა ზალა უნიკალურია 40.000 ზალა როგორ არა ბატონო 40.000 იარაღი გქნება ობიექტურა ისე როგორც არის საჭირო ტელევიზორში გამოდიოდა მოტოები ვითხარი ჩვენ გიცკით იცოდეთ ჩვენ ვაცალოთ იმას რასაც სახელმწიფო გადაწყვეტს იქ ძალიან გიცკით ეს განცხადება დარჩენი მე უნდა ვიგუშავე ახლა და რაღაცაში უნდა გავერკვე და რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღო ისეთი რაც საჭიროა ბატონო ედვარდ რუსეთის ჯარის საკითხი როგორ გადაწყვეტილება ხელახებას მას ეხმარებიან ხელს უწყობენ ჩვენ ვიშლიან ან გავიდნენ ისინი აქედან ან სრული ნეიტრალიტეტი დაეკავა აი ეშერის მაგიდონ დავიბარე ის ეშერა და ეგერ გუდაუთის აეროდრომი თქვენ ჩვენი გაწყვეტილება მაგიდონ დავიბარე ჩამოვაბათ ის კაცი და რავდები და ისინი უწყობენ ოდა გავიდნენ არ პირდაპირ წავუყენეთ ეს საკითხი რომ გავიდეს ეს ჯარი აქ ისეთ ვინა ეს კაცი და რა ვაჭრობა მიდის აქ არ ხედავს თქვენ და ოდა ამიტომ რა არის ეგ როგორ შეიძლება ის გაკეთება გეუბნები დაიჯ რა ვხდეთ როგორ გავაკეთოთ რამდენი არის 15.000 ის არის ავტომატი გითხარით ბატონო ჩვენ ვიყავით 15.000 ავტომატი ქუჩაში სალაბარაკო და ხალხი სალაბარაკო ყველა უნდა იცოდეს ეგ ჩვენ როცა ვიყავით თქვენ ხო გთხოვეთ მოგვეცით ჩვენ ხალხს მიეცით იარაღი არა ბატალიონს მილიციის და ხალხს მიეცით სახალხო ლაშქარს ჩვენ 1000 იარაღი და 1000 ავტომატით მოულიდეთ აფხაზებს მოულიდეთ პირველი დღიდან მოულიდეთ მაგრამ რაღაც ტაქტიკები რაღაც თამაშები შევჭამა დაღუპა აფხაზებს როგორ მოულის ხალხი ბატონო მე ვთხოვ ბატალიონები რო შეიქმნა ის თქვენი არ არის აქაური არ არის სად შეიქმნა ბატალიონები ხალხს ვატყუეთ ზეუნები 2500 კაცი სად არის შექმნილი ბატალიონი 2500 ბატალიონი თუ ყავს ჩვენ მაშინ რაღა მინდა მე ვის ვეკითხები ღარ გადავალ გუდაუთში შევაყვალდი ლამბიკი მარტო სოხუმში ყავს 1200 ბატალიონი რომელიც გასპენზე ახლად შექმნილი ადგილობრივი ხალხი სხვას არ ვითვლი ხო რა ხალხზე გაჩო რატო ხალხი არის ბატონო გივიგავეს რა არის ახლა ეს კაცი ეს ბატონო 18 კაციანი ბატალიონი ყავს კაცო 18 კაციანი ბატალიონი არის 18 კაცი 9 კაცი არის ბატალიონი ეს არის ბატალიონი შენ სხვაზე უკეთესად იცი რა ბატალიონები აქვს დავით ეხლა აქ დავით და ჩხუბი საქმე არ გამოყოდი ჩამოყალიბე არ ვწუხობ ჩვენ მე ვთხოვე ბატონო ვარ დღეს ვთხოვე ველაპარაკე მე ვთხოვე და უთხარით აი ამოცხადდეს მობილიზაცია ვიცით რომ მობილიზაციის გამოცხადება არის ჩვენი ხსნა დღეს აი ეს არის ხსნა თუ გინდა დიახლა გამოაცხადდეს მობილიზაცია არ გამოაცხადდეს მობილიზაცია გამოაცხადდა რეზერვისტი მოიცადეთ გამოაცხადოს ამ აფხაზი გამოაცხადოს რა აი რასაც ვიღებ დახავ დადებდი მორალურად ხალხი დადგება გამაგებინეთ საწავ გაგრაში გითხე რომ 400 კაცი ყოფილიყო დღეში არ გადარჩებოდა გაგრა ვერ აიღებდა რატო არ იყო ეს ხალხი რატო არ იყო მე მეკითხები თქვენ ხარ არა თქვენ რატო არ იყო რატო არ იყო მე გეკითხები თქვენ რატო იქ არ იყო მობილიზაცია ხალხის ხო დაუძახეთ მოვიყვანეთ უნდა და ყოველ დღე სოხუმის აეროდრომი და გადის 100 კაცი 200 კაცი მიდის იქ აქეთ ერთ კაცი არ ბატონმა ეტა არ არის რა გასვა რატო მაგაში მართალი
რეგულარული ეგრეთ წოდებული შემოსული ჯარის ნაწილები შემოსული. მე არ ხოვეთ დღეს ხოვეთ რომ ეს გემი. და აი ამაზე უნდა ვინტრო თავი რა ვქნა. აი და დაგვიჭირ თავი და მე ხოვეთ რა მაინც ამაზე არ მეხმარა? შენ უნდა გეხმარა ან გემი დაწყობილი გავიდა ტექნიკით მანქანებით და ხალხით დავიდა გემი ხოვეთ ბატონ გივის ხოვე ბატონ სანდროს ხოვე არ გაუშვათ ეგ გემი არ გაუშვათ ეგ გემი მეთქი ხოვე არ გამაკეთებთ რომ ახლა ჩავიყვან ხალხი ჩავხვალ თავი მათ მეთქი არ გამაკეთებთ თუ ხარეთ არა მივედი და გავიდა გემი ღვაშე მივედი რომ დავიდა უკვე გემი ხოვეთ თქვენ дальнейшем нападением и продвижением в сторону города. Разумеется, здесь нам сказали, что может быть это ложная информация. ვერ ჩამოვა. შეიძლება არც ეს ორი, ნახმები გეიღო. არ ესო. კამერით გადავიღებ შერებული. ხელი გაუწი. ამასაც უნდა კადრში. როგორ უყურებს? საქმე არ გინდა ჩამოახერე. აჰა. აი, ხო. ხეშერა გითხრა. რამბავია მათ, რამბავია.
რიტი. ვინი? ვინი? ჩიკო. ეს შედი ხო? ეგ არის. მე ვიქნა ვის დრაში. ვიჟა მექსიკელი ვიქნა. ეს მაილი. კალვერა? არა. სოტერო. არა. სმიტისაო. სმიტიო. სმიტის. ვა, სადა. შემოკა ჩიკო. ვიცი, მაგრამ მე მეჩადარა არის აკიდან. რომელი ფუძეშია?